ქრისტიანულ სამყარომ მაცხოვრის ამაღლების დღესასწაული იზეიმა. ეკლესია მას აღდგომიდან მე-40 დღეს, მე-6 კვირის 5 შაბათს აღნიშნავს. სადღესასწაულო ლიტურგია მაცხოვრის ამაღლების სახელობის ეკლესიაში ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა ტაძრის წინამძღვართან ერთად აღასრულა. უფალი ამაღლდა ზეცად და მოციქულები დალოცა და მოუწოდა მათ ეკლესიის მშენებლობისაკენ. მოუწოდა მათ, რომ ყოფილიყვნენ იერუსალიმში, დალოდებოდნენ ზეგარდამო ძალას მათს და შემდგომ დაწყებულიყო ეკლესიის მშენებლობა და მართლაც დაიწყო ეკლესიის მშენებლობა და დაიწყო ისე, რომ აი უკვე 21 საუკუნე დაიწყო, რაც ეს მშენებლობა მიმდინარეობს და ეკლესია შენდება. უფრო მეტი სიყვარულით ვიცხოვროთ და სიყვარულით ვაშენოთ ჩვენი ქვეყანა და ვაშენოთ პირველ რიგში ჩვენი ეკლესია, რომელიც არის ჩვენი სხეული. ამ ეკლესიაში ადგილობრივმა მრევლმა ამაღლება მერვე დიზეიმა. 8 წლის წინ ტაძარი დღესასწაულზე მეუფე თეოდორე მაკურთხა. მას შემდეგ ყოველ ამაღლებას ეკლესიაში საზეიმო წივას ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტი აღავლენს. ტაძრის მშენებლობის ინიციატორი ადგილობრივი მკვიდრი ომარ ჯაყელია. მან ეკლესიის მშენებლობა შვილის გარდაცვალების შემდეგ მის სახელზე გადაწყვიტა. ეხლა მე მგონია, რომ ჩემი შვილი ცოცხალია. მინდა ჩემი შვილის სახელით და ჩემი სახელით ეს დღევანდელი დღე მიულოცო მთელ საქართველოს. მოდი დღეს უკვე აღმავლობის ხანა და ეს აღმასრულის ხანა ყოფილიყვნენ მთელი ერისათვის, მთელი ქვეყნისათვის, მთელი მსოფლიოსათვის და მშვიდობა ყოფილიყვნენ და აი ასე როგორც ეს ეკლესია ლამაზი, ასე ლამაზად გვეცხოვროს ამ ცხოვრებას. უფალო დიდება შენ, მისი ამაღლების მადლითა მთელ საქართველო გამთლენს და გაძლიერდეს. დიდება შენ უფალო, გილოცავთ ყველას მრავალ და ესწარით სულამაღლების მადლით იაროს მთელ საქართველო. წმინდა სახარების მიხედვით ქრისტე თავის მოწაფეებს 40 დღის განმავლობაში ეცხადებოდა და სასუფევლის შესახებ მოუთხრობდა. აღდგომიდან მე-40 დღეს მოწაფეები გალილეიდან იერუსალიმში ერთ სახლში შეიკრიბნენ, სადაც მათ მაცხოვარი გამოეცხადათ. იესომ შეკრებილებს აღუთქვა, რომ მალე მოულენ და სული წმინდას და უბრძანა იერუსალიმიდან არწასულიყვნენ. ქრისტემ შემდეგ ისინი ბეთანიის მიმართულებით გაიყვანა და ელეონის მთაზე ამაღლდა.